პა. ადექი პატა. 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 ადექი პატა. წასვლის დროა. ვინ ახარ შენ? სიკვდილი ვარ პატა. აი თავი რო ჩამოვარტყი, ცოტა ზედმეტი მოგივიდა, ხო ხვდები რა. რას გაჩუმებულ ხარ? ახლა უნდა თქვა ის ჰაიმე, მთელი ცხოვრება რო შეგჭამე. ჰაიმე! რა გინდა? ჰაიმე რა გინდა? რა გინდა არ მომეკარო, რა გინდა? არ მომეკარო, რატომ მოხვედი, რა გინდა? რატომ მოხვედი? ორი თავი ხახვი მინდა, რატომ მოვედი? აბა, წავედი პატა, წავედი. დრო არის ახლა, დრო. არ მომეკარო, ცუდი პატრულში დავრიკავ, არ მომეკარო. გეყოფა ეგ მაიმუნობა, წამოდი, წამოდი. მე გამანებე თავი, რა გინდა? რა გინდა, გამანებე თავი, რატომ მოხვედი? წამოდი მეთქი, წამოდი. რა გინდა, რა გინდა? წამოდი, წამო, კარგია, როგორ წამოვიდე, როგორ? ვერ ხედავ რომ მუხლები მეკვეთება, ჰა? ვერ ხედავ, აი მუხლები მეკვეთება, შეხედე, აი. ვაიმე, არ წამიყვანო, გეხვეწები რა. ჯერ არ წამიყვანო რა, მე ხომ ნორსში ვარ. არა, გასაგებია, მე მესმის თქვენი ბატონო სიკვდილო, მესმის თქვენი, რომ თქვენი სამსახური და თქვენი მოვალეობაა და უნდა შეასრულოთ, გასაგებია, რაც დაგავალეს, მაგრამ აი რომ მოიტყუოთ, რომ მაგალითად ვითომ ვერ ვნახეთ. მოიტყუოთ, რომ ვითომ ვერ ვნახეთ და წასული ვარ ხარაგაულში, არ შეიძლება, აჰა. რა ვქნა პატა, სიკვდილი ვარ და უნდა წაგიყვანო. ვაიმე, გაგიჟდება ბაბუაჩები, ვაიმე. სამაგიერო დებია შენს გაუხარდება. ვაიმე ბებო, რა გინდა, რას მერჩი, რატომ მიყავარ? ბატონო სიკვდილო, ისა, უკაცრავ, თქვენ რა გქვიათ? კახა. აჰა. ბატონო კახა სიკვდილო. ბატონო კახა სიკვდილო, იქნება თქვენ გეშლებათ, მე ის კი არ ვარ, ეხა თქვენ ვისთანაც მოხვედით. გეშლება თქვენ არ ვარ მე ის. შენ პატა გიორგის ძე ფერაძე არა ხარ? აი ბატონო სიკვდილო კახა. აი რას ნიშნავს, როცა ქალაქში არის ორი პატა, ორივე გიორგიძე? აი რას ნიშნავს? და თქვენ წარმოიდგინეთ ორივე ფერაძე. აი სად არის? აი კარგად იხუმრე, გამოგადგება იქ. დაბლა. სადაბლა, ვაიმე, ვაიმე, დაბლა, სადაბლა, დაბლას ბიჭი ვარ მე კაცო, რა დაბლა, ბატონო სიკვდილო. ეს ლაპარაკობ, დაბლას ბიჭი ვარ ეხლა მე, არ გინდათ რა. ძალიან რთული იქნება. ვაიმე, სულ გავითიშე, რანაირად ვიქცევი, აბა რა წესი ეხლა ჩემი საქციელი, დავბრძანდით. თუ თქვენ არ ჯდებით, ხო? ხო, ის ბატონო სიკვდილო, არაჩვეულებრივი, არა სუფთა წითელი ღვინო მაქვს, სუფთა წვენი, ეგ მაქვს კიდე დედალი მაქვს სოფლის წემაში, ჰა, როგორია, ჰა? ხო, ისე ხო, ხო. ანუ ზევით, ხო, ზევით? არა, დაბლა წამოდი, გელოდებიან, დაბლა, დაბლას ბიჭი ვარ მე, რა გინდათ, რატო უნდა წამოვიდე, გამანებებ თავი, არ შეიძლება რომ ბატონო სიკვდილო, კარგი, ნუ მიყურებ ეგრე, მოვდივარ, ოღონდ ერთი სურვილი უნდა შემისრულოთ სიკვდილის წინ. გისმენ. ეხა იცით რა არის ბატონო კახა, რომ მე ბევრი კი არაფერი არ მინდა, უბრალოდ აი ერთი რაღაცა მინდა, რომ ოღონდ ჩემი შვილთაშვილის სტუდენტობას მომასწორო და მეტი არაფერი არ მინდა. ისე პირველი ხარ, ვინც სიკვდილის წინ ხუმრობს. წამოდი ახლა, წამოდი კაცო, წამოდი, გვეჩქარება, ჰე? გელოდებიან დაბლა, წამოდი. კარგი, მოვდივარ. ოღონდ ერთ რაღაცას დამპირდი. დამპირდი, რომ ჩემს მეგობრებს არ მიაკითხავ და საერთოდ განებებ თავს. ლაშა სელენეს და თეკლასთან არ დაგინახო მისული. ან თუ მიხო ძალიან გვიან. გაკეთილი ხარ პაპ. კარგი. ჯერ არ წაგიყვან. მართლა ჯერ არ წამიყვან? 1 საათში გამოგივლი და გაემზადე. ბატონო სიკი. აბა 2 საათში. ვაიმე ბუხლები. ბატა. რა ხდება? კიდე არ მოსულა ხო ჯერ აზრზე? არა, საერთოდ არ განძრეულა. ბატა. ვაიმე. უი თქვენ ლაშა თეკლა თქვენ ხართ? თქვენ ვართ კი. ანუ ჯერ არ მოსულა ჩემს წასაყვანად, ჰა? არ არის დრო? ვინ უნდა მოსულიყო? აბა მე რა ვიცი.